자, 이 금화소수는 사이트 다 아이들 다들 요걸 지금 한다고 수업까지 잘 보시겠어요. 맞춰야 ეს ხალხი რომელიც გამათ წარის ერთი ფუნქციონალური. აი თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობამ და გენშტაბის ხელმძღვანელობამ იმარა სამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად, რომლებიც არიან დარეგისტრირებული გადაბის მუნიციპალიტეტის გამგებლის იგარეში არჩევნებში დამკვირვებლებად, განახორციელა სამხედრო ობიექტების დათვალიერება მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. ჩვენ მოვიხნახულეთ პირველ საარტილერიო ბრიგადაში გახსნილი სპეციალური საარჩევნო უბანი, გავეცანით იქ არსებულ პირობებს, გავეცანით ინფრასტრუქტურას. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს ჰქონდათ საშუალება, რომ ადგილზე გაცნობოდნენ არსებულ მდგომარეობას. ჩვენი შეთავაზება მიიღო ძალიან ბევრმა არასამთავრობო ორგანიზაციამ. სამწუხაროდ ერთი ნაწილი არასამთავრობო ორგანიზაციებს არ დასთანხმდა მას. მათ დააყენეს კანონმდებლობაში ცვლილებების საკითხი. მინდა გითხრათ, რომ პარასკევს უკვე თავდაცვის სამინისტროდან გაიგზავნა კანონპროექტი, რომელიც შემუშავდა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისათვის საუწყებათაშორისო კომისიის მიერ შექმნილი ჯგუფის მიერ, იუსტიციის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, საჯულებისა და პრობაციის სამინისტროსა და სხვა უწყებების და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მონაწილეობით. ამ კანონპროექტის საშუალებით გადაიჭრება ბევრი მნიშვნელოვანი პრობლემა. ეთის მხრივ სამხედრო მოსამსახურეებს მიეცემათ იმის საშუალება, რომ მოახდინონ თავიანთი საარჩევნო უფლების რეალიზაცია ახლო მდებარე საარჩევნო უბნებზე, და მეორე მხრივ აღარ შეიქმნება სამხედრო ნაწილებში თუ სხვა ქვედანაყოფებში სპეციალური საარჩევნო უბნები. მივიღეთ მინისტრის მოადგილესგან ამომწვირავი ინფორმაცია. ძალიან კარგია, მისასალმებელია ეს ფაქტი, რომ დღეს აქ მოვედით, გამჭვირვალობა ზოგადად შედეგი მოაქვს და ეს ალბათ ამარჩევნებზე იმოქმედებს. თუმცა კითხვები იყო უფრო მეტი ბევრი კრიტიკული. ძალიან სასიამოვნოა, რომ თვითონ თავდაცვის სამინისტრომ ღია გამოთქვა სურვილი, რომ ღია თეჩვენებინა, ღია დაეფიქსირებინა თავის პოზიცია და გააჩვენა უბანი, იმიტომ რომ მაინც ასეთუ ისე დახურულია სხვა ადამიანებისთვის მისი ნახვა ამ საარჩევნო უბნის. მეორე მინდა გითხრათ, რომ სასიამოვნოა იმის მოსმენაც ამ სტრუქტურიდან, რომ სამომავლოდ თვითონ მათაც აღარ სურთ ამ ასე ვთქვათ ყბადაღებულ თემასთან შეხება და აღარ სურთ ასეთ სპეცუბნების შექმნა.